la musique d'un crash à miscarriage. Gaumon! Комисија, რომელიც გადაწყვიტავს სათრისის თემას. Цитаავთ შემთხვევაში, ჩვენი აქცია გაგრძელდება, სანამ ჩვენი მიზნები არ მიიღება, ასე რომ ყველა ძალიან ვთქვით უმრავლესობას მიიღეთ გადაწყვეტილება რაც ქრისტესში და საქართველოს წინაშე, ქართველი ხალხის წინაშე. ჩვენ გავაგრძელებთ ამ აქციებს, ყოველდღე ხალხის რაოდენობა მოგვემატება, ამით ორდაო ცოტა. თესოთ შედარებით მეტი. ხოლმე უფრო მეტი არ გავჩერდებით. Გასულას მოგახსენებ იმისათვის, რომ თქვენ აქ ახართ, იცავთ ძალიან მნიშვნელოვან საქართველოს მნიშვნელოვან ინტერესს. ეს არის ის, რომ მთელი სოფლის სამეცნიერო საზოგადოება ჩვენ გვეუბნება, რომ ქონდა და გვაქვს სოფლიოში პირველი ეს იყო უძველესი, ყველაზე ძველი ოქროს საბადო, ეს არის ერთ-ერთი უძველესი კულტურის ძეგლი და ის ჩვენ დაანგრიეთ. ის დაანგრია ქართულმა ხელისუფლებამ დაანგრია, ეს არის კატასტროფა, ეს არის საშინელება, რაც ეს რაღაც გააკეთა ამ ხელისუფლებამ. შესაბამისად ჩვენ მოვითხოვთ, იყოს გამოძიება და ყველა დამნაშავე იყოს დაჟინება. როცა ჩვენ ვამბობთ, რომ თქვათ, ეხლა ვისმენდი, რომ კულტურის მინისტრი უნდა გადადგეს, კულტურის მინისტრი არ არის ერთადერთი დამნაშავე ამ აფეთქებაში და გრევაში, რომელიც დღეს მიმდინარეობს. შესაბამისად ჩვენ მოვითხოვთ გამოძიებას, თუ ვინ იყვნენ ჩართულები. მთავარია, რომ ჩვენ ყველა ვიცოდოთ, რომ საკრესის დანგრევის შემდეგ თუ ვინმეს გონია, რომ ბიძინა ივანიშვილის ვალი ჰქონდა, ეს ვალი გასტუმრებული აქვს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. ეს ვალი გასტუმრებული აქვს, წაღებული არის, დანგრეული არის უძველესი საბადო, კულტურის უძველესი ძეგლი. ჩვენ გვადარებებ ტალიბებს და არაფუნდამენტალისტებს. ეს არის საშინელება, ეს არის სირცხვილი ქართული კულტურისათვის, ქართული სახელმწიფოსათვის. მადლობა. ჩვენი დღევანდელი სოფლის მიზეზი დაახლოებით ის, რომ აი ეს ყველასათვის ცნობილი საკრისის თემასთან დაკავშირებით შეიქმნა სასწრაფო კომისია, რომელიც მიანიჭებს ეროვნულ სტატუსს. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. მოვითხოვთ უმრავლესობისაგან, შეიქმნა სასწრაფო კომისია, რომელიც მიანიჭებს ეროვნულ სტატუსს. ჩვენ სხვა მიზნის მოთხოვნა ჩვენ არაფერიც. შესაბამისად, ამის უფლება ჩვენ გვაქვს კონსტიტუციიდან გამომდინარე, სადაც 34 ბუქში წერია, რომ როგორც საქართველოს მოქალაქენი, აგრეთვე თვითონ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს ეროვნული ღირებულებები. აქედან გამომდინარე დაუყოვნებლივ შეიქმნა კომისია. სხვა მეტი მოთხოვნა ჩვენ არაფერი არ აქვს, რომ გადაწყვეს საქმესთან დაკავშირებული სტატუსის თემა. საქმის ძეგლის გადარჩა. ჩვენ გადავაშვეთ საზოგადოება, რომელიც გადაარჩინეს საქმისი. ხალხი არ იმუშავარი შევა ბევრი რომ გამოვიდა, მაგრამ მასთანვე რამას მოემატება და აუცილებლად დაყოლ აგეს პასუხს. ყველა დამნაშავე იმაში რა არის თუ არა ის, რომ დაინგრა აფეთქების და
გამოარა ის, რომ საქართველოს არჩეულმა პარლამენტის წევრებმა გამოიგვირონ ეს საკითხი. იმშელა ვინ არის ამაში დამნაშავე და მიიღონ ზომები, რომ დაისაჯონ დამნაშავეები. ეს იქნება ისტორიული დაწყება და ყველა დეპუტატის მნიშვნელოვანი უნდა იყოს. ზუსტად ის თუ რას აღმოჩენა მისი გვარი საზოგადოებრივი საქართველოს სახელები და მოგვიანებით. კულტურის მინისტრი უნდა განაგდეს აუცილებლად, რომელზეც პატარა კაცურას არანაობის მონა და საპარლამენტო უმრავლესობა უნდა გამოიგოს ყოველები და თავის თავზე აიღო მოსპარსულება. ყველაფერი იქნება უმრავლესობის წევრებს. ამიტომ